გამარჯობა, ამ ვიდეოს სერიებში მიაგიხსნით, თუ როგორ გადააყენოთ Windows-ი დაწყებული, როგორ ჩავიწეროთ Windows-ი ფლეშკაზე ან დისკზე და დამთავრებული თვითონ გადაყენებული Windows-ის გასუფთავება თუ გასწრაფებამდე. დღეს განახებთ, როგორ ჩაიწეროთ Windows 8 და 1 ან 7 ფლეშკაზე. Რო Windows-ს გადააყენოთ ფლეშკის მეშვეობით. ამისთვის გჭირდებათ Ultra ISO პროგრამა, რომელიც იქნება განმარტებაში და შეგიძლიათ გადმოწეროთ. Link-ზე რო გადახვალთ მარჯვნივ მაღლა კუთხეში შეგიძლიათ skip ads დააჭიროთ და გადახვალთ გადმოსაწერ link-ზე მეგაზე. Მეგაზე მექნება ადვირთული. Როცა გადმოწერთ და მოექსტრაქტებთ desktop-ზე, დააინსტალეთ პროგრამა. Შემდეგ დააჭირთ finish. შეგიძლიათ გახსნათ პროგრამა. Enter registration code-ს დააჭირეთ. Am text dokumentidan aitshet nebismer saheli da kod da okay. Şimdi kidev ertxem gaxsent programa da uqxelat ro gaaktivirebulia. Gebada. Ugaro da instalert am programas. Shegizliat gaxsnat nebismeri ISO fayli amit. ეს ISO ფაილებიც იქნება ვიდეო განმარტებაში, თუ გინდათ Windows 8 და 1 32 ბიტიანი. ეხა ვიწერ ამას და მაგასაც ჩავსავ განმარტებაში, რომ გადმოწეროთ. ხოლო ამ Windows 7-ის ფაილში არის 32-იანი და 64 ბიტიანი ვერსია ყველა Windows 7-ის. ანუ პირველად განახეთ Windows 7-ს, უბრალოდ გახსენეთ ის. დააჭიროთ bootable write disk image. Unda kod flash-ka შეერთებული, აქ დაინახავს. Დააფორმატეთ ჯერ flash-ka. Წაი წაიშლება ზეთ flash-kaზე ყველაფერი. Შემდეგ დააჭერთ close და შეგვიძლია დავაჭერთ write. Და yes. Შემდეგ უბრალოდ უნდა დაველოდოთ ამას, რომ შეივსოს. Შევსების შემდეგ დააჭირეთ close და flash-ka მზადაა. ახლა უკვე შეგიძლიათ გადააყენოთ Windows-ი flash-kis მეშვეობით. Მაგრამ ამის გარდა შეგიძლიათ შეხვიდეთ flash-kaზე და გააკეთეთ ახალი papka. Და ამ papka-ში შეგიძლიათ ჩაყაროთ ნებისმიერი პროგრამა, რაც შეიძლება დაგჭირდეთ ახალი Windows-ის დაინსტალირების შემდეგ, როგორც არის თუნდაც Microsoft Office, WinRAR-ი და ასე შემდეგ. რაც საერთოდ არ შეუშლის ხელს Windows-ის გადაყენების პროცესს. Windows 8 და 1 ზუსტად იგივე პრინციპია, შევალჩეკნით. დავიჭერთ bootable write disk image. დავფორმატებთ flash-kas. არ დავფორმატებ, რადგან Windows 7 იყოს ჯერჯერობით. და შემდეგ write-ს დავაჭერთ და ეგ არის. იგივენაირად დავალოდებით შევსებას, ჩაიწერება. შევალთ მე flash-kaზე, გავაკეთეთ papka-ს და პროგრამში ჩავწერთ იმ papka-ში, რაც გვინდა. დღევანდელ ვიდეო გაგვთვლისთვის სულ ეს იყო. შემდეგ ვიდეო გაგვთვლისში აგიხსნით რა პროგრამები უნდა ჩავიწეროთ ამ papka-ში, რომ დაგვეხმაროს Windows გადაყენების შემდეგ, ნუ საჭირო პროგრამების ჩაწერა და ინსტალირებისთვის. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმარეთ, გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. დააკომენტარეთ რის ხილვა გსურთ მომავალ ვიდეო გაგვთვლებში და მომავალში ხვედრამდე.